Otsutiani, Mimarto, the Shekhodrak, Itwa Pasu, his formachi, Atlantic or Sabjashi, Irakli, Haribashulis, Gamus was expert of the journalist of Vidaisden, Mavtul Hlartavis, Politic as a Russell Provocatia, the occupable territory of the Shekhmin, Vitarebasa, the Quilton, Suverenitets, Premier Minister Mavtsladi Saubra, Irakli Haribashuma, Sartashuris, Otanamako Provas, Kapion, Abijabis, Gadatmiskan Mosoda. Russeti Agzeleps Provocatius, Saukupazio Hazis Gastru, Skinwalis Adab has a Tisregion Epshi, Maturis Mavtul Hlartavis Government, Espizikuri. Კოლებები არქევს ადგილობრივი მოსახლეობის ფუნდამენტურ უფლებებს. საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. Ეს რუსეთის მიზნის ნაწილია მოახდინოს ზეწოლა საქართველოზე. Პრემიერმა თქვა, რომ საქართველოს წისვლისთვის მაპი მნიშვნელოვანია. Კიდევ ერთი მთავარი გზავნილი საქართველოს ნატოში ინტეგრაციას და მოახლოებულ უელსის სამიტს შეეხებოდა. Exitlisti NATO summit the Bucharest Chimokashire Magadatutes from Sakatulu Alliance is Eurigateboda. Chicago Shiki Alliance Mahaziga Uso Sakatulu Shitawi Supalida Samatliani Archivis Chatarabis Outsilabas. Progressi Romosats Ukemuaki at Wakanevs and Kitsa Positia Zeratagada got Shemdeginabiji NATO Shi Integratiskin. Sakatulus to NATO's Momoali Summit Yaris Sauketisu Sashualevaios, Adequaturat Shepasebuli, Mirzeuli Progressi. Munishnovania Gadot got Nabijabitin. პირველი მკაფიო პოზიცია, ასე შეაფასეს ექსპერტებმა ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება რუსულ ოკუპაციაზე. Პოლიტოლოგები მიიჩნევენ, რომ აქამდე არსებული შერბილებული საგარეო პოლიტიკა რადიკალურად შეიცვალა, გაიზარდა მაპის მიღების შანსიც. Მან პირველად გააკეთა, ესე იგი, მკაფიო განცხადებები საქართველოსთვის ნატოს მიცემის თაობაზე, რომელზეც მას ცოტა ოდნავ რბილი შეხედულებები ჰქონდა მანამდე და რაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე მან ილაპარაკა საოკუპაციო ხაზის გასწვრივ არსებულ რეალიებზე, რომელსაც რუსეთი ქნის. Ჩემი აზრით, მაპის შესაძლებლობაც არის, მაგრამ მაშინ როდესაც მიდის კულუარული დიპლომატიური მუშაობა, არასწორი იქნება, რომ ჩვენ რაღაცა კონკრეტულ ინსტრუმენტებზე ვისაუბროთ. Რუსულ ოკუპაციასთან დაკავშირებით პრემიერის რიტორიკის შეცვლაზე საუბრობს ოპოზიცია. Საპარლამენტო უმცირესობაში ფიქრობენ, რომ ეს დიდწილად უკრაინაში განვითარებულმა მოვლენებმა განაპირობა და რეაქცია დაგვიანებულია. აი ეს გაორებული პოლიტიკა, რომ გინდა ერთგვარად დააბალანსო ამერიკასა და რუსეთს შორის, კარგს არაფერს არ მოგვიტანს. Მაქვს ინფორმაცია დამსწრეთაგან, რომ სამწუხაროდ პრემიერ-მინისტრის გამოსვლა იყო საკმაოდ ზედაპირული. ნაციონალური მოძრაობისგან განსხვავებით კმაყოფილია მართველი გუნდი. ქართული ოცნების დეპუტატები ამბობენ, რომ ღარიბაშვილის გამოსვლა სიღრმისეული იყო და ვიზიტის შემდეგ საქართველოს ნატოს კიდევ უფრო დაუახლოვდა. Თავარი მიზანი არის ჩვენი ის, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა გადავიყვანოთ პრაგმატულ, პრაქტიკულ ნაბიჯებში და ეს ყველაფერი აისახოს ჩვენ ქვეყანაზე, ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაზე. ვაშინგტონში ხედავენ ხელისუფლების და ჩვენი საზოგადოების ძალისხმევას საქართველოში დემოკრატიული და პოლიტიკური პროცესის გაჯანსაღებისკენ მიმართულს, ეს იმედიც და ეს ნდობაც ამ ფაქტორებს უკავშირდება. President Barack Obama's შემდეგ პრემიერი ღარიბაშვილი სენატორებსა და კონგრესმენებსაც შეხვდა. Დაგეგმილია კიდევ რამდენიმე მაღალი რანგის შეხვედრა. Მართლაც წარმატებულია თუ არა შეერთებულ შტატებში ირაკლი ღარიბაშვილის პირველი ვიზიტი, ამ კითხვაზე პასუხს საქართველოს ნატოს უელსის შემოდგომის სამიტზე მიიღებს.